ჩემნები ჩატარებას აქვს თავისი შესაბამისი კანონზომიერება, რომელიც ექვემდებარება არსებულ კანონს და პირველ რიგში უმაღლეს სასწავლებელში განათლების კანონს. შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ არჩევნები მიმდინარეობს განათლების კანონთან და შესაბამისად საქართველოს კანონთან, სრული შესაბამისობით. მეც რა თქმა უნდა ხერხეულ კანდიდატს მეც ხმა. პროცესი წარიმართა 7-7 გარემოში, მონაწილეობა მიიღეს აკადემიური საბჭოს წევრებმა. არჩევნები დასრულდა მას შემდეგ, რაც მოვიდა მესამე ამომრჩეველი გამოცხადდა უბანზე და აფიქსირა თავისი არჩევანი. კომისიამ დებულების მიხედვით ჩაატარა ხმების დათვლა, შეადგინა ოქმი. შედეგად თეონა ხუფენია მიიღო 3 ხმა. ამდენად არჩევნების შედეგად ქალბატონი თეონა ხუფენია გახდა შოტანისხე ზურგის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის რექტორი.